სალამი მეგობრებო, მე ვარ ლაშა მისტი და დაგიბრუნდით შემდეგ ვიდეოთი. ძალიან ბევრი ელოდით შემდეგ ვიდეოს და ვიღებთ შემდეგ ვიდეოს, ასე რომ გთხოვთ რომ დალაიქეთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი აუცილებლად. ეს ვიდეო უნდა ვიდეს 5 ლაიქზე, წინა ვიდეო ვერ მოახერხა, ასე რომ მაინც ისეთი ის გვინდა რა, საკმაოდ კარგი ის გვინდა რა პირველ ვიდეოსთვის, ძალიან ბევრი 20 ნახვა აქვს ვიდეოს და 4 ლაიქი. 8 კომენტარი აქვს, ასე რომ ყველას დიდ მადლობას გიხდით, ვინც დააკომენტარეთ, გამოიწერეთ არხი და ამის შემდეგ ვიდეო შეიძლება ეს არ იყოს ძალიანაც დახვეწილი, მაგრამ ამის შემდეგ ვიდეოს გპირდებით, რომ იქნება დახვეწილი, კარგი და რა ვიცი რა, ასე რომ თუ გინდათ რომ ერთადაც გადავიღოთ მატჩები, ძალიან დიდი ბოდიშს გიხდით, მაგრამ დამიწერეთ კომენტარებში რა, ანუ თუ გინდათ რა ჩემთან ერთად თამაში, კოდსაც დაგიწერთ, არ არის პრობლემა ეგა, დაგიწერთ კომენტარებში დაწერეთ, ვისაც გინდათ ჩემთან თამაში და გეტყვით რა რომელ დროს, როგორ გადავიღოთ ვიდეო რა ერთად გამომწერებმა. აი ეს არის ჩემი, აი ნებისმიერ შეგიძლიათ რომ ისე ვქნათ რა, ჩვენ. ეს ჩემი მეგობარია. ამასთან ერთად თუ გინდათ გადავიღო ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და მოდი პირდაპირ გადავალ მატჩზე რა. დღევანდელი მატჩი რას წარმოადგენს? დღევანდელ მატჩში ავიყვანთ ბოს 100 000-ზე, ნახოთ აბა თუ მოვახერხებთ აყვანას და გეტყვით რომ უფრო ხანგრძლივ ვიდეოებისაც გპირდებით გადავიღოთ და აი ამ მაპზე გადავწყვეტ ახლა რომ ვითამაშოთ. ასე მინდა რომ ნულს ბრაღული გადავიღო და დიდ ბოდიშს გიხდით რომ ცოტა დავაგვიანე ვიდეოს გადაღება, ორი დღე უკვე რაც ეს ვიდეო მაქვს გამოსული რა. ხო და გვპირდებით რომ ხვალ დღეს თუ არ ავსვი, ხვალ აუცილებლად დავდე, ანუ აუცილებლად. რა, უკვე ზაპართოს მშორდა, ახლა წესი არ გამიგიდეს თამაში, მაგრამ ეგრე დამიჭეთ ვიდეო. ეგრე მოგო. What the fuck is this? ვითომ ის მატჩი არ ყოფილა. ვითომ ის მატჩი არ ყოფილა. არ გვითამაშია, ძალიან დებილურად ვითამაშე. არა და 25 000-იანებში ვარ ბიჭო, ანუ არ ვიცი რა ვიგასო, რა მოთამაშეები არიან ეს. ეგრე რა რა წავიდა. ანუ როგორც იცით, ბოთი არ ვარ, ძალიან მაგარი მოთამაშე, მაგრამ მე მქონია ახლა რაც ყოფილა 21 000 თასი რა. 22 000 თასი განა. ასე რომ თამაში ვიცი, მაგაში ვერ გამოვიდა, მაგრამ ძალიან დიდი ხანი არ მithამაშია ეს თამაში. თან ბოთი მით უმეტეს რა, კი მყავდა იმ აკაუნტზე 25 რანკზე რა. ასე შეგიძლიათ ჩემი ძველი აკაუნტებიც ინახოთ რა, ვისაც მოგესურვებათ რა თქმა უნდა. ნახეთ აუცილებლად ჩემი ძველი აკაუნტიც ძალიან მაგარი აკაუნტია და უკვე ტვინი წამიღებს სამ წაგება მოგებებმა. აი დავიწყოთ შემდეგი მატჩი, მიგავედი მესამე ადგილას, თუ მეოთხე განა. აი ახლა უნდა მოვიგო, აი თქვენ სახელზე მოვიგებ ამ მატჩს. ვიფრთხილებ, ვიკემპერებ, რა ვიცი, უნდა მოვიგო ეს მატჩი რა. აუცილებლად მოვიგო რა. უფ, როგორი პროები არიან, ყველა პრო არის, ყველა პრო გაუჩენია. ყველა არა, მაგრამ მოდი ბიჭო. There is no death, only the change of worlds. I have been blessed by the spirits. მოდი გადი ბიჭო, რა ვიყო. თუ აქ არა, არა, არა. არა. გადი ბიჭო. გადი ბიჭო. არა, ამას უნდა მოკლა ხო? ესე. აქ გავრიცხე შიშია? ხო ის არა, ხო რისკი. აი ძალიან ბევრი კემპერები არიან და ძალიან მაგრად თამაშობენ რა. ესე როგორ 30000, 30000 არა, ეს მაგრად თუ თამაშობენ, რა ვიცი რა. რა უნდა რა უნდა ბიჭო, მოკვდი. მოიდი, ხო თქვენ სახელზე მოვიგებიათ რა. სულ რა. ახლა იპოვე ეს კემპერი. წადე რა იპოვე ახლა ეს კემპერი. კემპერი სუპერ გამოვიდა. საღოლ კაცი. დამეძრა ბიჭო. დამეძრა. შეგვიძლია არ დავაგროვოთ. პატარა Patience is the key. აბა რა, 2000, კარგია. კარგია, კარგია, კარგია. თუ გინდათ რომ სხვა ბროლერებიც ავქაჩო, აი დააკომენტარეთ ბიჭო, ყველაფერი დააკომენტარეთ რა, რაც თქვი საწყისში ეგენიც დააკომენტარეთ და რასაც ახლა ვამბობ, ეგეც დააკომენტარეთ, არ არის პრობლემა. სინამდვილეში მხოლოდ ერთი ადამიანი აქტიურობდა დაკომენტარებაში. თუ ახლაც იაქტიურებს ეგ ადამიანი, დავიცნობ რომ ის არის. ანანო ერქვა მე მგონი, გოგოა თუ ბიჭი არ ვიცი, მაგრამ მე მგონი ანანო ერქვა, ანუ გოგოა. My mind is clear. მგონი ჩემ ვიდეოს გოგო უყურებდა. თუ ახლა ანანო, როგორც დაგიწერე შენ კომენტარებში რომ გადაიღე შემდეგი ვიდეო და ვერ ველაპარაკ ველოდებითო. თუ მაგას კიდევ დაიწერ და თუ იაქტიურებ როგორც წინა ვიდეოს კომენტარებში, აუცილებლად გამოვღეთ შენ ვიდეოში რა. ერთი ვიცი რომ ანანო ქვია. ეგ არ დავიწყები. ანანო ქვია და რაღაცა სტაფილოსფერი ლოგოს ჰქონდა, არ ვიცი. ო, ასევე ძალიან მარტივი არის ამის აქაჩო, აი ამას არ ერქვა რიკო, მეგონი რიკო ქვია მას, ისე რომ კი, რიკო ქვია. ობასო, დამწყნეველი ხარ რა. ობა, სიმი არ უნდა მომიეშოს წესით. ეს დავდებათ რომ ჩაკეტილი იყოს ისე. აი ამ ტერიტორიაზე თვითონ კედლები დგას და ვერ გავა აქედან ვერავინ. ასე აქედან უნდა ოპა, ცენტრი დავიკავოთ რა, მთავარია ცენტრი დავიკავოთ. ესე მაღალი რეინჯი და უ რა პროფესიონალი აიცი რა, ყველა ტყვია. თავ ვიცოდე, აი ეს კაცი როგორ ყველა მატჩში. ოპა. დუოში მოდი. იეპ. მომიდარ ჩემ სუპერზე მოკვლა. მოკვდი ჩემ სუპერზე. Yes. Yes to yes. ერთ გავაგზავნოთ ჩვენი შემდეგი მეჩი და სემი. ჩემ გვერდზე დასვამდა. ბიჭო, დღეს სკოლაში ვინ წავიდა? დღეს არის ორშაბათი და ვინ წავიდა სკოლაში? დაკომენტარეთ კომენტარებში, ბიჭო, თუ წახვედით თქვენ სკოლაში, ვიცი წახვედით. ჯეკ, გადი რა. ბიჭო, შენ მაშინ ნამდვილად ბაზი, ბაზი ძალიან მაგარი ბროლერია, მეც მინდა გავუქაჩო. რა ის მაგარი და მეზე. My aim is true. Blessed by the spirits. რატო გაიჩქარა? ეს კოლტი არასდროს არ ითამაშოთ რა. აი ეს არასდროს არ ითამაშ. ოპა. აუ ეს მოკლავს ბიჭო, იცი ამ ძალები. მყავდა ეს ბროლერი ოდეს. რა დრო იყო ეს ბროლერი რო ავიღე. მოკვდა, მოკვდა ჩემ ბაში. რა იღბლიანი მასტია ბიჭო. ბიჭო, ეს რა ხტება ბიჭო, ვერ ვკლავ ამას მტერს. ო, ბიჭო, აქედან ვინ ვაფშე? რასაც ჩორია. ე, რა მოყვება მაგ ფერ ადამიანს? ერთხელაც ახლა ვიდეოს გარეთ ვითამაშებ და ერთსაც უკვე ბოლო მატჩს თუ ვიდეოში. მეგობრებო, ბოლო ხელი დარჩა, სულ რაღაც 400 და 100 თასი ავიყვანთ ამ ბროლერს. ხო და ჩემ გვერდზე ტარაა ქვემოთ ოტისი. არა უშავს. აი ხელში უკვე ვაფშე სიფრთხილე გვჭირდება, აი მართლა. ეს რა აუ რა ცისკის სკინია. მეც მინდა ვიდრე იქ იცი ყავს ესეთი სკინი ყავდეს, რაღაც ეგ ძეს ვიცაც. რომელსაც 100 ნახვა იქნება 4. არა. არა. ერთი წუთი ბიჭო, აი. და რომ YouTube წუთი წუთი გამომგდებს, იმიტომ რომ ეს ვერ გამოგდო. მოაგდო. მოაგდო ლეგენდარი. რა მოგვიყენ? დროპი 1300 და როზა გაგვიხსნა. როზა ახალი ბრავლერი. კარგია როზა, ეს ესე ყველაფერი ავიღე იქიდან. კვესტებში ამაში ხედეთ ბიჭო. არა. და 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 არაფერი. რაღაც დანგ დანგ დუნგ დანგ დუნგ არაფერი. ეხ 100 ავიღოთ კრედიტი და ავიყვანე ხო მოვიცი. არა 100 დამრჩა, ზუსტად 100 დამრჩა რა, ზუსტად 100 დამრჩა. აუ ესე პრაული პასივ ხო არ მიყიდა. დაწევი კომენტარებში და ვიყიდი უცებ. ეგ რა არის კაცო ისა? რა ძესკი სკინია? მენთისე და 600 ჩემი არ მაქვს ბევრი ისედაც და ეს იყო ჩვენი ბოლო ვიდეო. სამწუხაროდ ვერ შევძელი ნუ შევძელით რადგანაც უკვე 3000 არაფერი არ არის, ვითომ აქ ყავს აყვანილი აქ 100 000 ხედავთ. დალაიქეთ ვიდეო გამომეწირეთ არხი და თუ გინდათ გვინდა ჩვენი ვიდეო, ასევე ავიყვანოთ 100 ნახვაზე ეს ვიდეოს და დაწერეთ კომენტარებში მე რას ვთქვი. კარგად..